მოგესალმებით ეთერში ახალი 12-ზე თორნიკე კვერენჩხილაძესთან ერთად. მცხეთაში დაგეგმილ აქციას კოალიციის მხარდამჭერები მსვლელობით ყაზბეგიდან, თიანეთიდან და დუშეთიდან შეუერთდებიან. ყაზბეგში უკვე ჩავიდა ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი. იქ იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი გიორგი მანჯავიძე და ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. გიორგი, მოგესალმებით, რა ვითარება ამ დროისთვის ყაზბეგში? თორნიკე, მოგესალმები. ბიძინა ივანიშვილს სტეფანს მინდაში მხარდამჭერები დახვდნენ ცხენებით და ქართული ოცნებისა და საქართველოს დროშებით. ბიძინა ივანიშვილი სულ რამოდენიმე წუთით გაჩერდა და მიეს აქტიურ აქტივისტებს და მხარდამჭერებს, მათ შორის იყო მრეწველების ლიდერი გოგი თოფაძეც. ბიძინა ივანიშვილმა მცხეთის აქციასთან დაკავშირებით პატარა კომენტარიც გააკეთა. გამარჯობა, გამარჯობა. გადაიღეთ, როგორ მოგიწევდეთ? გამარჯობა. შეიძლება საქმე ვიდეო გეგეთ, როგორ მინდა? როგორ შედარ ხევი, როგორ ელოდება ბიძინას ჩამოსვლას? დიდი მედებს ამყარებს მის აღჩამოსვლაზე, მის გეგმების განხორციელებაზე. ხევს ძალიან უჭირს, ძალიან ბევრი პრობლემა დაგროვდა აქ, იცლება, კარიბჭეა საქართველოს. ხალხი გარბის, იმიტომ რომ უსაქმობა, უყურადღებობა, ყველაფერი ძალიან ძიმეთ აისახება ხევში. ამიტომ აქ ძალიან დიდი იმედი, ძალიან დარწმუნებულები არიან, რომ ბიძინა მოვა და ბიძინა ძალიან ბევრს იკეთებს და უკეთებს ხევს. მოლოდინი არის ძალიან კარგი. ის ხალხი, იცით როგორი ხალხიცა, აქ იყო საგუშაგო ჩვენი აქ ცდებოდა ხშირად ამ კუთხის ბედის და საქართველოს ბედის უხუცესთა საბჭო ახერხებდა ამას და ჩვენ ახლა გვინდა რომ ავიდეთ გერგეთაზე, სამებაზე, გერგეთაზე და იქიდან დავიწყოთ. გავაგზავნოთ, კარგად იქნება, ცხეთაში იქნება ძალიან დიდი მოხდი. ქართული ოცნების ლიდერი სტეფან წინდის ცენტრიდან პირდაპირ გერგეთის სამებისკენ გაემგზავრა, სადაც ამ წუთებში ის უხუცესებთან, რაიონის უხუცესებთან ერთად მართავს შეხვედრას. თავად სტეფან წმინდაში იგეგმება პირველი საათისთვის შეხვედრა ამომრჩეველთან და მოსახლეობასთან, საიდანაც უკვე კოლონები დაიზრება ცხეთისკენ. მადლობა გიორგი. ყაზბეგიდან გიორგი მანჯავიძე საუბრობდა. ქართული ოცნების ახალგაზრდულმა ორგანიზაციამ მსვლელობა მოაწყო. კოალიციის მხარდამჭერებმა მსვლელობა სტეფან წმინდიდან დაიწყეს და მიმდებარე სოფლებში მოსახლეობას აქციაზე მისვლისკენ მოუწოდეს. კოლონა მცხეთისკენ მიემართება და თეატრონის მოედანზე ქართული ოცნების აქციას შეუერთდება. ქართული ოცნების ყაზბეგის ახალგაზრდული ფრთა ვაკეთებთ მსვლელობებს, დავიწყეთ ცენტრიდან, სტეფან წმინდიდან, შემოვყევით ყველა სოფელს, ეხა ვიმყოფებით სოფელს ნოში და ინფორმირებას უკეთებთ ხალხს, რომ 1 ივლისს მცხეთის აქციისთვის მობრძანდეს ყველა, რაც მთავარია, ხალხის განწყობა არის უმაღლესი. კოალიცია ქართული ოცნების აქცია მცხეთის თეატრონთან 19 საათზე დაიწყება. კოალიციის ლიდერი ბიძინა ივანიშვილი დილიდან მცხეთა მთიანეთის რეგიონში კოალიციის მიერ დაგეგმილ ღონისძიებებში მონაწილეობს. ამის შემდეგ ის აქციას შეუერთდება. უფრო დაწვრილებით, კოალიციის დღევანდელ აქციაზე ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს. ის ახლა მცხეთაში იმყოფება. ნოდარ, მოგესალმებით, დაგისმენთ. დიახ, მოსამზადებელი, სამუშაოები დღეს აქ მცხეთაში დილიდან მიმდინარეობს. როგორც თქვენ კაცში ხედავთ, აქ თეატრონის მოედანზე უკვე დაწყებულია სცენის მონტაჟი, ასევე თითქმის მთელ პერიმეტრზე მონტაჟდება ხმის გამაძლიერებლები. როგორც თქვენ უკვე იცით, აქცია აქ 7 საათზე დაიწყება. უკვე მცხეთაში იმყოფება, მცხეთა მთიანეთის რეგიონში იმყოფება თავად კოალიციის ლიდერი ბიძინა ივანიშვილი და იგი დღეს დილიდან მართავს შეხვედრებს. ჯერჯერობით უცნობია, თუ საიდან მომავალ კოლონას ჩაუდგება იგი სათავეში, თუმცა ცნობილია, რომ იგი აქ 7 საათზე მცხეთა მთიანეთის ის რაიონების მაჟორიტარ კანდიდატებს დაასახელებს. უფრო კონკრეტულად, როგორი იქნება დღევანდელი დღე და ასე ვთქვათ, რა ელოდება აქ მოსულ ადამიანებს, დღევანდელი დღის რეჟისორი ქალბატონი მანანა ბერიკაშვილი ისაუბრებს. მოგესალმებით, ქალბატონ მანანა. თქვენ არა მარტო დღევანდელი დღის რეჟისორი, არამედ თითქმის ყველა აქციის რეჟისორი ბრძანდებით, რომ გვითხრათ, ანუ როგორი იქნება, იქნება თუ არა განსხვავებული დღევანდელი დღე სხვებისგან და რა იქნება დღეს?
განსხვავებული ჩვენ ვცდილობთ რომ ყველა აქცია იყოს განსხვავებული რაღაც პატარა ფერი შევიტანოთ რეჟისორობას რაც შეეხება მე მგონი ამ აქციების რეჟისორი არის თავად ხალხი ვეცდებით რომ დღეს იყოს დღესასწაული მცხეთაში იმიტომ რომ საოცარ ქალაქში ვიმყოფები ჩვენ და უფრო მეტი დღესასწაული უნდა შევქმნათ ვიდრე აქამდე ყოფილა რაღაც პატრონატარა სიურპრიზები იქნება ალბათ მუსიკალური ბერას ახალი სიმღერის პრეზენტაცია ქართული ხმებით ამრიგო ჭოხონელიძე და მე მგონი რომ ბევრი ხალხი გვეყოლება აუცილებლად ძალიან დიდი მადლობა როგორც თქვენ უკვე გაიგეთ გარდა პოლიტიკური ნაწილისა იქნება უკვე მეორე კულტურული ნაწილი ბერას სიმღერასთან ერთად დღეს რამდენიმე სხვა მომღერალიც შეასრულებს როგორც უკვე გაიგეთ დღეს აქ მსვლელობები დაიწყება რამდენიმე რაიონიდან მათ შორის თიანეთიდან დუშეთიდან და ყაზბეგიდან ჩამოვლენ კოლონები და ამ კოლონებს სათავეში სხვადასხვა ლიდერები ჩაუდგებიან და როგორც უკვე გითხარით დღეს უკვე ბიძინა ივანიშვილი აქ თქვენთან თიანეთის რაიონების კანდიდატებს მაჟორიტარ კანდიდატებსაც დაასახელებს მადლობა ნოდარ ეს ნოდარ ჩაჩუა იყო თიანეთის რაიონის სოფელ სიმონიან თხევის მოსახლეობა ამბობს რომ გუშინ ღამით მათთან სოფლის გამგებელი დავით ბაიაშვილი და სოციალური მომსახურების წარმომადგენელი მივიდნენ და განუცხადეს რომ ვინც ქართული ოცნების მცხეთის აქციაზე წავა სოციალურ დახმარებას შეუწყვეტენ სოციალური სამსახურის წარმომადგენელი სოფლის მკვიდრ ლევან წამალაშვილს აქციაზე არ წასვლის შემთხვევაში შემწეობის დანიშნვას დაპირდა ინფო 9-დან სატელეფონო საუბარში სოფლის გამგებელი ინფორმაციას არც უარყოფს და არც ადასტურებს ზობენ რომ არ წავიდნენ აქციაზე და აღარ უყურებენ არანაირ სტატუსს, არანაირ შესაძლებლობებს იმ ოჯახების ეკუთნით არ ეკუთნის, ნებისმიერ შემთხვევაში პირდებიან დახმარებას არ წასვლის სანაცვლოდ. მოვიდა მაშინით, კაცი რომელსაც განიცხადა რომ ვარ სოციალური აგენტი. სახელი და გვარი გახდო? არა, სახელი და გვარი არც მიკითხია, მაგრამ ისე დაახლოებით უსაჭიროა გავიგე, ნუ გეტყვით. მეთქი რა თაობაზე მოხედი თქო და აიო განცხადება რო ქონდა და წერილი და განცხადება მქონდა სადღაც 3 წელი წინ დაწერილი. და გუშინ გავახსენდი რა. მე უბნებია ნაციონალები რო ის სამხედროში ბიჭები მყავს თუ კი მე ნაციონალებს მიცემ ხმას შილებს არაფერი შეემთხება და დახმარებას მომიხსნამ. მოსული იყო გამგებელი. დიახ. დავით ბაიაშვილი. გამარჯობა ბატონო დავით ბრძანდებით? ბატონო დავით, სიმონიან თხევში მოსახლეობამ განგუცხადა რომ თქვენ გუშინ მათთან იმყოფებოდით და ასეთი რამ განუცხადეთ რომ თუ ისინი წავიდოდნენ ხვალ მცხეთაში ქართული ოცნების აქციაზე მათ შეექმნებოდათ პრობლემები. ადასტურებ თუ არა ამ ინფორმაციას? იმათმა გითხრესო თქვენ იმყოფებოდით და თქვენგანაც გვინდა რომ მოვისმინოთ. ქართული ოცნების დუშეთის შტაბის წევრები მოსალოდნელ პროვოკაციაზე საუბრობენ მათი განცხადებით დუშეთის პოლიციის თანამშრომლები ქართული ოცნების ლოგოიანი მაისურების მოპოვებას ცდილობენ მათი ინფორმაციით პოლიციის თანამშრომელმა ზაზა ბადაგაძემ ახალგაზრდებს დაავალა რომ ქართული ოცნების მაისურები მიეტანათ მისთვის როგორც კოალიციის წევრები აცხადებენ დუშეთის შტაბში რამდენიმე ახალგაზრდა მართლაც მივიდა და მაისურები ითხოვეს ინფორმაციის გადასამოწმებლად მცხეთა თიანეთის საინფორმაციო ცენტრი ზაზა ბადაგაძეს დაუკავშირდა მისი განცხადებით ინფორმაცია არასწორია და მსგავსი არაფერი ყოფილა საზოგადოებრივი დამცველი დღეს მცხეთაში კოალიცია ქართული ოცნების მიერ დაგეგმილ აქციას მონიტორინგს გაუწევს. აქცია საზოგადოებრივი დამცველის მობილური ჯგუფი დააკვირდება საზოგადოებრივი დამცველის თავმჯდომარე ირინა ფუტკარაძე იმედს გამოთქვამს, რომ აქცია მშვიდობიან გარემოში ჩატარდება. კოალიციის აქციას ახალგაზრდა და იურისტთა ასოციაციას დააკვირდება. სლოვაკური არასამთავრობო ორგანიზაცია მემ 98 და საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტია დღეიდან საწინა საარჩევნო მედია მონიტორინგს იწყებენ პროექტის ფარგლებში მონიტორინგი 11 მედია საშუალებაზე საზოგადოებრივ მაუწყებელზე ტელეკომპანია რუსთავიორზე იმედზე მაესტროზე რეალ ტივიზე კავკასიაზე მეცხრე არხზე ტელეკომპანია რიონზე ტელეკომპანია მეგა ტივიზე აჭარის ტელევიზიასა და 25 არხზე განხორციელდება მედია მონიტორინგის ძირითადი ამოცანაა მიუკერძოებლობა და სამართლიანობა წინა საარჩევნო პერიოდში მონიტორინგის მიერ მომზადებული შუალედური ანგარიში ტელეკომპანიებს და მედია საშუალებებს მიეწოდებათ, ხოლო შემაჯამებელი ანგარიში პროექტის დასრულებისას გამოქვეყნდება.
საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტზე კულუარებში განათლებისა და მეცნიერების მინისტრის დიმიტრი შაშკინის, მერაბიშვილის მოადგილის, ამირან მესხელის და თავდაცვის მინისტრის ბაშო ახალაიას კანდიდატურები განიხილება. ამასთან ოფიციალური წყაროებით შაშკინისა და ახალაიას შესაძლო გამინისტრებაზე ინფორმაცია ჯერ არ დასტურდება. საუბრობენ იმაზეც, რომ თუ ბაშო ახალაია შინაგან საქმეთა მინისტრი გახდება, მას თავდაცვის უწყებაში უშიშროების საბჭოს მდივანი გიგა ბოგერია შეცვლის. თავდაცვის მინისტრის თანამდებობას უშიშროების საბჭოს მდივანი გიგა ბოგერია დაიკავებს. თითქმის გადაწყვეტილია ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში სახელმწიფო მინისტრის თანამდებობაზე გიორგი ბარამძის ნაცვლად საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის თორნიკე გორდაძის დანიშნა. ვანო მერაბიშვილის პრემიერ-მინისტრად დანიშნას ექსპერტები ეხმაურებიან, რამაც საყვარელიძე განხორციელებულ ცვლილებას მერაბიშვილის სტრუქტურიდან ჩამოშორებას უწოდებს. სოსო სისკარიშვილს კი ეჭვის ცვლილების დროსთან დაკავშირებით უჩნდება ექსპერტის განცხადებით. ეს ყველაფერი ქართული ოცნების აქციას საეჭვოდ დაემთხვა. რატომ იყო აუცილებელი ამ ინფორმაციის გავრცელება შაბათ საღამოს, მაშინ როცა კვირას პოლიციას ვალდებულება აქვს განახორციელოს და უზრუნველყოს სრული უსაფრთხოება იმ აქციისა, რომელსაც ორგანიზებას უკეთებს ქართული ოცნება. დარჩება თუ არა პოლიცია ვალდებული, რომ უსაფრთხოების გარანტი იყოს ასეთ ვითარებაში, როცა ახალი მინისტრი ვინ იქნება, ისიც არ იცის. ლაპარაკი არის შაშკინზე და ახალაიაზე, იმიტომ რომ ეს ორი ფიგურა გამოირჩევიან ბრმა მორჩილებით. ბრმა იმ მხრივ, რომ წამგებიანიც რომ იყოს სააკაშვილისთვის, იმ ღონისძიებასაც გაატარებენ, თუ სააკაშვილი ეტყვის. და როგორც ჩანს, დღეს უკვე ასეთი მოთხოვნაა შინაგან საქმეთა მინისტრზე. საქართველოს მთავრობის ახალი შემადგენლობა ხვალგახდება ცნობილი. როგორც მიხეილ სააკაშვილმა განაცხადა, მთავრობა 2 ივლისს საქართველოს პარლამენტს ახალ პროგრამას წარუდგენს. ორშაბათს პარლამენტში მთავრობის ახალი პროგრამის წარდგენისას დასახელდება შინაგან საქმეთა მინისტრის ახალი მინისტრის ვინაობა, აგრეთვე თუ ვინ უხელმძღვანელებს ახალ დასაქმების სამინისტროს. პრემიერ-მინისტრის დამტკიცება აუცილებლად ხდება პარლამენტის სესიაზე და პარლამენტის მიერ, ამიტომ რა თქმა უნდა აუცილებელი იქნება საგანგებო სხდომის მოწვევა და პარლამენტი ბუნებრივია უარს არ ეტყვის პრეზიდენტს ასეთი მნიშვნელოვანი მისია შეასრულოს. საქართველოს მთავრობაში დასაქმების სახელმწიფო მინისტრის თანამდებობა იქმნება. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა პრემიერ-მინისტრად ვანო მერაბიშვილის წარდგენისას განაცხადა. პრეზიდენტის ინფორმაციით ჩამოყალიბდება დასაქმების ახალი პროგრამა თავისი პრიორიტეტებით. კიახუროშვილის განცხადებით სახელმწიფო მინისტრის ახალი პოსტის შემოღება საკონსტიტუციო ცვლილება არ სჭირდება და ამ პოსტის შემოღება პრეზიდენტის ბრძანებულებით ხდება. პრეზიდენტის ინფორმაციით მთავრობა 2 ივლისს საქართველოს პარლამენტს ახალ პროგრამას წარუდგენს და ვანო მერაბიშვილის მთავრობის ახალ შემადგენლობას წარადგენს დასამტკიცებლად. ახალი პარლამენტის არჩევნები ორი ჩვენი მოქალაქისთვის. ჩვენ წარმოადგენთ ორშაბათს ახალ პროგრამას. საქართველოს მთავრობაში შეიქმნება ასევე დამატებით ახალი პოსტი დასაქმების სახელმწიფო მინისტრის. ჩამოყალიბდება ცალკე დასაქმების პროგრამა ყველა თავის პრიორიტეტებით. საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი დღეს უკრაინაში ევრო 2012-ის ფინალს დაესწრება. მის შესახებ უკრაინაში საქართველოს ელჩმა გრიგოლ ქათამაძემ განაცხადა. მისივე ინფორმაციით ამ ეტაპზე ვიზიტის დეტალები ზუსტდება, რომლის შესახებაც მოგვიანებით გახდება ცნობილი. ქართული ოცნების წევრები გლდანში მცხოვრებ აფხაზეთიდან დევნილებს შეხვდნენ და კოალიციის პროგრამა წარუდგინეს. თავად დევნილებმა მათ საკუთარი პრობლემები გააცნეს და აღნიშნეს, რომ ამ პრობლემების მოსაგვარებლად წლების განმავლობაში არაფერი გაკეთებულა. დევნილები ამბობენ, რომ მცხოვრებმა მძიმე პირობებს შეუწევთ. ძალიან ბევრი ადამიანია შეკრებილი, თქვენ ადამიანს აინტერესებს, მაგრამ გარკვეული შიში ფაქტორია. რაც მოვიდა სააკაშვილი და მისი გუნდი, სამართლებრივი, ეკონომიკური, სოციალური მდგომარეობა გაუარეს და ჩვენი. თუ არა და შემოდით და ნახეთ სოციალური ეკონომიკური ჩემს ბინაშიც და სხვა და საერთოდ. 20 წელი აქ ხალხი ცხოვრობს და ერთხელ რაიმე თუ გააკეთეს აი სოციალური
Taitavi aqara akcija amlozungit politikurma partija kartulma dasma Junkerta saplavtan gamarta. Akcijis monacilebma Batumshi Turketis gavlenis gazrda da kalakchi bordelebis momravleba gaaprotestes. Akcijis monacilebma khelisvlebas drovni reagirebas tkves. Sakartvel dastan ertad akciashi tavisvali sakartvelo da sakhalkho qnebas monacilebobden sakhalkho protestin saprotesto akcija sagamos Shvitsariaze tavisvlebis moedanze daiqo da mtsvlelobit ftismshoblis eklesiasdan dasrulda. Ჩვენი ამოცანა იყო და არის აჭარაში პოლიტიკური სპექტრის და სამოქალაქო საზოგადოების და აჭარის საზოგადოების კონსოლიდაცია იმ თავარი საფრთხის წინააღმდეგ, რომელიც ახლა აჭარის წინააღმდეგ აღიმართა და ეს არის აჭარის ხელახალი დაკარგვა, აჭარის ხელახალი ჩამოშორება საქართველოსგან. დინეს თურქები ყიდულობენ რესტორნებს, აგებენ კაფეებს, ბარებს და მე იყიდიან შუბო, ყველაფერზე ერთხელს გეტყვიან, რო იყიდის. მისი იქნება. მერე გეტყვის, ან გამუსულმანდი, ან ხადი აქედან. ლანჩხუთში ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები ქალაქის ცენტრალურ პარკში შეიკრიბნენ. გავრცელებული ინფორმაციით ისინი გურიის გუბერნატორს ვალერი ჩიტაიშვილს და საქართველოს რეგიონული განვითარების მინისტრს რამაზ ნიკოლაიშვილს უნდა შეხვედროდნენ. თუმცა მინისტრი და გუბერნატორი პარტიის შტაბის ოფისიდან არ გამოჩენილან. შეკრებილებს შორის საჯარო მოხელეებიც იყვნენ. ვინ გიხდის ხურშა? რა ხდება დღესაკრეში? შევლებდეთ პრობლემებს შევლებდეთ სოფლის პროგრამებზე, სოფლის პრობლემებზე. რაი ქალაქის პრობლემებს. კიდე რა გავთენე რომ გავიყვანოთ? ბატონო? რისიები გავჩეტანილი. რასიები გავშეტანილი? თქვენ სიები გელანდებათ საერთოდ გამოქვეყნების მე. ალეჯიხაში ცენტრალურ პარკში მიმდინარე მშენებლობის ადგილობრივების ნაწილი აპროტესტებს, როგორც მოსახლეობა აცხადებს, მშენებლობისთვის ხეები გაიჩეხა. წალენჯიხელების განცხადებით ხელისუფლებამ ქალაქის განვითარების პროექტი ისე შეიმუშავა, რომ ადგილობრივების ინტერესი არ გაითვალისწინა. მოსახლეობის ნაწილი კი სიახლეს მიესალმება და მშენებლობის დასრულებას ელოდება. წალენჯიხაში ხეების გაჩეხვის ამსახველი ფოტოები მეცხრეებს პროექტ შენი ფოტორეპორტაჟის ფარგლებში ბერდია კალონდია მიატოვა. დავტოვეთ უმრავლესობა. მოსაჩეხი იყო 86 ძირი და ჩვენ მოჩეხეთ 29. აბსოლუტურად ისე დაიწყეს ბაღის გაჩეხვა, რომ არანაირი გამოკვლევები ამასთან დაკავშირებით არ ჩატარებულა. აბსოლუტურად ერთი დოკუმენტი არ დადებულა ამაზე. აწი თუ დადებენ, არ ვიცი. ჩვენ ვითხოვთ ამას, მაგრამ არაფერი არ არის. და ეს ბაღი იყო არაჩვეულებრივი იყო რაიონისთვის და მას აქ თავისი დატვირთვა. რა, უფრო ლამაზ გააშენებენ ალბათ და ეს რაიონში ძალიან კაი იქნება. ანუ კეთილმოწყობის მომხრე ვარ, მაგრამ ხეების გაჩეხვის წინააღმდეგი ვარ. ოზურგეთის რაიონის სოფელ შრომაში უსახლკარო დარჩენილი ნათელა ფუტკარაძე დახმარებას ითხოვს ის ორ არასრულწლოვან შვილთან ერთად ღამეს ფიცრულში ატენებს. ფუტკარაძეებს საცხოვრებელი სახლი 2 წლის წინ მეწყერმა დაუნგრია. მას დახმარებისთვის არაერთხელ მიმართეს ოზურგეთის რაიონის გამგეობას, თუმცა უშედეგოდ. მეორე წელია იქ დავდივართ და არაფერი არ იყო დაგეხმარებით, არაფერი არ გეხმარებიან და რა ვიცი, 10 დღე გადაითვალიო და ჩამოვალთო. და სადმე არ წავსულა და სახში ვიყავ, ველოდი არ ჩამოვიდნენ კიდე. ყავს ამჟამად სკოლის მოსწავლეები, ბავშვებს არა აქვთ ელემენტარული პირობები, არა აქვთ სამეცადინო ოთახი, ერთი პატარა, აი თვითონ თქვენ ხედავს, რას წარმოადგენს. ეს წარმოადგენს საკუჭნავოს, მისაღებს, საძინებელს, ბავშვების სამეცადინოს, მოკლედ ეს ერთი 10 კვადრატიანი ფართობი ყველაფერს შეადგენს. ოზურგეთის რაიონში მეცხრეხის ოფისთან ინციდენტი მოხდა. მეცხრეხის ოპერატორს, რომელიც კუთვნილ ავტომობილს მართავდა, პატრულმა მართვის მოწმობა ჩამოართვა. სამართალდამცავების განმარტებით მძღოლი ბოროტა არ დაემორჩილა პატრულის მოთხოვნას, გაეჩერებინა ავტომობილი. როცა გავიგონეთ, რომ გვეუბნებოდნენ გააჩერეთ, გააჩერა ნერი როგავამ და გადმოვიდნენ პოლიციის თანამშრომლები, საპატრულო პოლიციის თანამშრომლები, 4 პოლიციელი და გვითხრეს, რომ ჩვენ არ დავემორჩილეთ მათ ბრძანებას და მართვის უფლება ჩამოართვეს. მითხრენ, გადააყენე მანქანა და გავაჩერე მანქანა. გადმოვიდა საპატრულო პოლიციის თანამშრომელი იყო თუ არ ვიცი პოლიციელი და მეუბნება, რომ არ დაემორჩილეთ ჩემს ბრძანებას და ცდილობდით მიმალვას და გასწრებას, როგორ უნდა გავქცეულიყავი, როდესაც საათში მოძრაობდი 20 კილომეტრით. შენევაში სირიის კონფლიქტის მოგვარების საკითხზე საერთაშორისო კონფერენცია დასრულდა. 9 საათიანი მოლაპარაკებების შემდეგ მსოფლიოს დელეგატები შეთანხმდნენ, რომ სამოქალაქო ომის შესაჩერებლად აუცილებელია სირიაში გარდამავალი მთავრობა შეიქმნას. თუმცა რუსეთთან უთანხმოების მთავარი საკითხი კვლავ ამ პროცესში ბაშარ ასადის როლი რჩება.
ჟენევის კონფერენციაზე სირიის საკითხზე დასავლეთის ქვეყნების წარმომადგენლებმა რუსეთთან პოზიციის შეჯერება კვლავ ვერ მოახერხეს. კონფლიქტის პოლიტიკური გზით მოგვარების პროცესიდან ბაშარ ასადის გათიშვის წინააღმდეგი მხოლოდ სერგეი ლავროვი იყო. ტექსტის ორიგინალი ვერსია შეიცავდა ფრაზას, რომელიც გარდამავალი მთავრობის შემადგენლობიდან იმ ადამიანების გამოთიშვას ითვალისწინებდა, რომლებიც სირიაში მშვიდობის პროცესს ხელს უშლიან. ეს კი ეწინააღმდეგება გაეროს ქარტიას, რომლის მიხედვითაც დამოუკიდებელი სახელმწიფოების საქმეებში ჩარევა დაუშვებელია, და ასევე წინააღმდეგობაში მოდის დღეს მიღებულ დოკუმენტებთან, რომელშიც წერია, რომ ქვეყნის ბედი სირიელმა ხალხმა თავად უნდა გადაწყვიტოს. რუსეთის პირველი დიპლომატისგან განსხვავებით სირიის სამშვიდობო გეგმის ავტორს კოფი ანანს მიაჩნია, რომ სირიის გარდამავალ ხელისუფლებაში არ უნდა მოხვდნენ ისეთი ადამიანები, ვისაც ხელები სისხლიანი აქვს. იმედი მაქვს, რომ სირიაში კიდევ არიან ისეთი ადამიანები, ვისაც ხელები სისხლიანი არ აქვთ. მიმაჩნია, რომ მთავრობის ფორმირება უნდა მოხდეს დისკუსიის, მოლაპარაკებებისა და ურთიერთშეთანხმების საფუძველზე. ეჭვი მაქვს, რომ სირიელები, რომლებიც თავიანთი დამოუკიდებლობისთვის იბრძვიან, როდესაც მათ მართველობისა და მართველის არჩევის საშუალება მიეცემათ, არ აირჩევენ ისეთ ლიდერს, რომელსაც ხელები სისხლში აქვს გასვლილი. გაეროს ყოფილი ელჩის პოზიციას იზიარებს შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი. ჰილარი კლინტონის განცხადებით, ბაშარ ასადის დღეები დათვლილია და მას ხელისუფლებიდან წასვლა მოუწევს. არ მგონია, რომ ასადის რეჟიმში ვინმე ოდესმე იფიქრებდა, რომ ჩვენ ერთობლივ განცხადებას შევიმუშავებდით, რომელშიც არამარტო ჩვენ შეშფოთებას გამოვხატავდით, არამედ სამომავლო გზასაც დავსახავდით და ამ პროცესში რუსეთსა და ჩინეთსაც ჩავრთავდით. ასადმა კარგად უნდა გაიგოს, რომ მისი დღეები დათვლილია. იგი ვერასდროს ჩააბარებს ორმხრივი შეთანხმების წესს, რადგანაც მას ხელები სისხლიანი აქვს. გაეროს ყოფილმა გენერალურმა მდივანმა სირიაში სამოქალაქო ომის შესაჩერებლად ახალი გეგმა შეიმუშავა, რომლის მიხედვითაც დამასკოში გარდამავალი ხელისუფლება უნდა შეიქმნას, რომელიც როგორც ასადის მთავრობის წევრებით, ასევე ოპოზიციონერებით უნდა დაკომპლექტდეს. ეგვიპტის სამხედრო საბჭო მოჰამედ მორსის ქვეყნის მართვისადავეები ოფიციალურად გადააბარა. ძალაუფლების გადაცემის სამხედრო ცერემონია კაიროს სამხედრო ბაზაზე გაიმართა. ჰოსნი მუბარაქის გადაყენების შემდეგ ამდრომდე ქვეყანას გენერალიტეტი მართავდა. სამხედრო ცერემონიამდე ახალმა პრეზიდენტმა ფიცი ეგვიპტის საკონსტიტუციო სასამართლოში დადო. მორსი ეგვიპტის პირველი პრეზიდენტია, რომელიც დემოკრატიული არჩევნების გზით აირჩიეს. 2011 წლის რევოლუციამდე ეგვიპტეს 30 წელი ჰოსნი მუბარაქი მართავდა. ოთხმოცდათექვსმეტი წლის ასაკში თელავივში ისრაელის ყოფილი პრემიერ-მინისტრი იცხაკ შამირი გარდაიცვალა. მისი პოლიტიკური კარიერა 1979 წლიდან დაიწყო, როდესაც იგი პარტია ლაქუჩი გაწევრიანდა. 1973 წელს შამირი პარლამენტის დეპუტატი გახდა, 1977 წელს კი კნესეთის სპიკერად აირჩიეს. 1983 წელს პოლიტიკოსი პარტია ლიქუდის ჩაუდგა სათავეში და იმავე წელს ორი წლით ისრაელის პრემიერ-მინისტრის პოსტი დაიკავა. 1986 წელს შამირი მთავრობის მეთაური მეორედ გახდა და ის თანამდებობა 92 ლამდე ეკავა. ცნობილ პოლიტიკოს 2 ივნისს იერუსალიმში დაკრძალავენ. 6-თვიანი მისიის შემდეგ სოიუზის ეკიპაჟი დედამიწაზე ბრუნდება. რუსული კოსმოსური ხომალდი საერთაშორისო კოსმოსურ სადგურს გამოუერთდა და რამდენიმე საათში ყაზახეთში კოსმოსურ სადგურზე დაბრუნდება. ახალი ექსპედიცია კოსმოსში 15 ივლისს გაფრინდება, მას შემდეგ რაც შეერთებულმა შტატებმა შატლების კოსმოსში გაგზავნის პროგრამა შეწყვიტა. რუსული კოსმოსური ხომალდი სოიუზი ერთადერთია, რომელიც საერთაშორისო კოსმოსურ სადგურზე ასტრონავტებს აგზავნის. Tunnel, if you will, that leads from one spacecraft into the International Space Station. Padalka securing the inner hatch. You'll see it close just a moment from... ბიზინა ივანიშვილმა გერგეტის სამება მოილოცა და უხუცესებს შეხვდა. კოალიციის ლიდერი ადგილობრივებს მთის მოსახლეობის პრობლემებზე ისაუბრა. გერგეტში ივანიშვილთან ერთად გოგი თოფაძეც იმყოფება. გამარჯობა, მოგესალმებით. ბოტანიკის ინსტიტუტი ქვია, რაღაცეები ბოტანიკის მანდულა. აქ სამუშაო და ბედნიერებს ესე მოხდა. და მოხდა ისეთი ისა. მე და სულიდან ფერი ცურდა, მადლობა გადაგიხადა თუნდაც თემურის ბედნიერებს. შეიძლება და გავიხარდა. და გაგვიხარდა. ეხლა ამოსული ხარ? ამოსული ვარ, დილი ხეობები მომიარეთ, ვიმუშავეთ და დღეს ახალქონდა გეგმა და დაემთხო ძალიან. რო გავიგეთ, გამიხარდა და ძალიან სასიამოვნო. და როგორ გაგვიმართა შეხედე? ნუ იქით. ესეც შეიძლება შეიძლება ნახოთ. მთელი დღე წინდა.
ხეიმისკენ ბორჯან ბაკურიანში წუწუნდა და აი გუშინაც აქტინდა და დღეს ხენი ძალიან გაგვიმართა მე ფიქრობ ერთადერთი ვერ დავინახავ ფინალში საქმე ახლა ხო ხელი ღამენ დარაჯობდით მაგრამ არ გაგიმართლა მაგრამ აი შეხედეთ აი ფედაფეთ ის გელი ხავს ისე მაშინაზე შეგება. მე მეორე თან ამდენჯერ ვერ ვარ ნაყოფი. აა გაგიმებს. ჩუტაში არის ხავის და აქვს ის მოკლეული ეს მოიქნება თაბა თავიდან. კი არის არის. არის მოკლეულია კი. მოკლეული. იორამ სამოვიდა და ხუდეს. იორამი ძალიან ძალიან ზრუნავდა მთაზე. ზრუნავდა და ვაზი არ იყო შემოიტანა იორამმა. თუცა და დამთავრებული არ შევიდეთ, თუ სხვა იქნება? ზუგურა. ხარგა. ხარგა. ისე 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 უნდა შევიდეთ, ხო? თემის ბერი გამარჯობა, გამარჯობა სახელებს. ამ დროისთვის სულ ეს იყო უახლესი ინფორმაციით ზუსტად 3 საათზე დაბრუნდებით დროებით.